სამსახურიდან გათავისუფლების ახალი ფაქტები პოლიტიკური ნიშნით ნიშნით ყაზბეგის რაიონში საჯარო და კერძო სამსახურებიდან, მათ შორის ლიბერტი ბანკიდან, ქართულ ოცნებასთან კავშირის გამო რამდენიმე ადამიანი გაათავისუფლეს. თუმცა მათი ნაწილი კამერების წინ არსაუბრობს იმ მოტივით, რომ მათი ოჯახის წევრებს შესაძლოა დამატებითი პრობლემები შეუქმნან. ერთ-ერთი, ვინც დღეს იმ კამერის წინ ღიად საუბარს არ მოერიდა, გიორგი წამალაიძე აღმოჩნდა. ის აცხადებს, რომ რუმს ყაზბეგიდან მხოლოდ იმის გამო გაათავისუფლეს, რომ გლობალი სანტანების დამონტაჟების პროცესში ჩართვას აპირებდა. გავრცელებული ცნობით, პოლიტიკური ნიშნით ასევე სამსახურიდან დაითხოვეს მაშველი ჯამა გომიაშვილი, რომელმაც მყინვარწვერზე ქართული ოცნების დროშა აიტანა. ქართული ოცნების იურისტი ყველა ასეთ ფაქტს კანონდარღვევად აფასებს. ერთი კვირა მამუშავეს, ტრენინგიაო და მე მითხეს, რომ განთავისუფლები ხარ თბილისში, რომ წახვიდე, წესდება დაარღვიო. და რა წესდება დაარღვიო? ვერ მიხვდი. პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან განთავისუფლება, რა თქმა უნდა, კანონსაწინააღმდეგო, მით უმეტეს, როცა ეს მრავალჯერად სახეს იღებს. შემთხვევებია, რომ საჯარო სამსახურიდან სათავისუფლებენ, არის კერძო სტრუქტურიდან განთავისუფლების შემთხვევებიც.